ოპერაციის რაიონი ზოგადად ხასიათდება ღია მთაგორიანი რელიეფით, ეს მიმართულება და გადაადგილების თანმიმდევრობა. ეს არხი, რომელიც ჩვენგან ჩრდილოეთით მდებარეობს. მეთე ბატალიონის ბრავო ასეულმა თაყურის თავშეყრის ადგილიდან მოახდინა ტაქტიკური გადაადგილება თავდაცვის პოზიციაზე, საიდანაც მოხდა მოწინააღმდეგის განადგურება სხვადასხვა კალიბრის იარაღიდან. დღეს დამთავრდა ასეულის დონის სწავლება ვაზიანის ასროლეთზე. ქვედანაყოფი არის მოტივირებული ამოცანის შესრულებისთვის დამაყვაყოფილებლად აჩვენა ეს შედეგი, რაც დღევანდელი იყო სწავლება და ამზად არის სხვადასხვა დასახული ამოცანების შესასრულებლად. ანალოგიური სწავლება 51 ბატალიონში ჩაუტარდა კიდევ ერთ ქვედანაყოფს, რომელიც დასრულდა გასულ თვეს, რომელიც დაიწყო 10-ის ფაზიდან, გადავიდა 20-ის ფაზაში და შესაბამისად დაასრულა 10-ის ფაზის სიტუაციური სწავლება, რაც ჩატარდა დღეს ვაზიანის პოლიგონზე. ეს ქვეითების სწავლება, ან ქვეითი ასეულის სწავლება კიდე გაგრძელდება შესაბამისად. იქიდან გამომდინარე, რომ მესამე ქვეითი ასეული მომავალ კვირას დაიწყებს აღნიშნულ პროცესს, ეს მთლიანად ემსახურება ბატალიონის და ქვედანაყოფის საბრძოლო მზადყოფნის დახვეწას.